Ჭანაში კინო და ტელეოპერატორების საერთაშორისო ფესტივალი ოქროს თვალი გაიმართა. დაჯილდოების ღონისძიებაზე სპეციალური პრიზი მთავარი არხის ოპერატორმა თამარ დონაძემ მიიღო. გამარჯვებულები სამ სხვადასხვა ნომინაციაში გამოავლინეს, მათ შორის საუკეთესო ტელეოპერატორული ნამუშევარი, საუკეთესო სტუდენტური ნამუშევარი და სარისკო კადრი. Ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეს პრიზი. Motivația გვაძლევს ოპერატორებს ესეთი ფესტივალები. Ასევე მადლობა მინდა გადავუხადო თავს, რომ მომცა შესაძლებლობა მიმეღო ფესტივალში მონაწილეობა. ფესტივალის მიზანი ხო ის არის, რომ დარგში არსებულმა პროფესიონალებმა კომუნიკაციის გზით წარმოაჩინონ თავიანთი საქმიანობა, ხელოვნება, განსაკუთრებით რა თქმა უნდა ეს ოპერატორებზეა საუბარი, იმიტომ რომ ეს კინო და ტელეოპერატორების ფესტივალია. Მე ვფიქრობ, ძალიან სავსე არის იმ შესაძლებლობებით, რომ ოპერატორები რეალიზდნენ.